კვირის ბოლოს Forbes-მა მორიგი სუპერ საინტერესო ინტერვიუ დადო ვებზე, მოხსნა კიდეც ყველა რეიტინგი. ჩვენი რეპორტიორი თამთა ჯიჯავაძე ესაუბრა ჩვენს თანამემამულეს დავით ხატიძეს, რომელიც ხატიშვილის განათლებით არის ფიზიკოსი. Თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფიზიკის ფაკულტეტის კურსდამთავრებულია და შემდეგ სწავლა განათლების მიღება კოლუმბიის უნივერსიტეტში გააგრძელა, სადაც სამეცნიერო ხარისხს იცავს და სადოქტორო ხარისხი დავითმა მიიღო მაღალი ენერგიების ფიზიკის მიმართულებით. წარმოგიდგენიათ? გარკვეული პერიოდი ფიზიკოსადაც გააგრძელა მუშაობა, თუმცა შემდგომ უკვე ფინანსურ ინდუსტრიაში ინაცვლებს. ალბათ და ცოტა სამწუხარო და სევდიანი ამბავია, რომ Forbes კვირის მაყურებლებს შორისაც გამოჩნდებიან ისეთები, ვინც იტყვიან, სად ფიზიკა და სად ფინანსებიო. თუმცა ეს საერთოდ არ არის გასაკვირი და მეტიც, გლობალური ფინანსური ინსტიტუტები თუ ლოკალური გიგანტი ბანკები დასავლეთში ძალიან ბევრი წელიწადია უკვე რაც იზიდავენ მენეჯმენტში ტექნიკური უმაღლესი ხარისხიანი განათლების მქონე ადამიანებს, ვისაც აქვთ განსაკუთრებული ანალიტიკური აზროვნების და ტექნიკური ამოცანების გადაჭრის უნარები. მეტიც, ის რაც ცივილიზებული და განვითარებული ეკონომიკური სისტემებისთვის ჩვეულებრივი ამბავია, ბოლო 2 ათეული წელიწადია ალბათ პანდემიის ფონზე სრულიად კრიტიკულად საინტერესო და მოთხოვნადი გახდა. ამიტომაც არ მიკვირს ქართველი ფიზიკოსის წარმატება და მეტიც, როგორც არასდროს ვარ ამაყი, რომ ბევრისთვის ნაცნობი, აც უკვე თათ Bank of America-ს ერთ-ერთი უფროსი ვიცე-პრეზიდენტი. დიახ, არ მოგესმათ. Bank of America-ს უფროსი ვიცე-პრეზიდენტი დავით ხატიძე საქმიან საზოგადოებას უკვე აი ამ სტატუსით წარუდგინა Forbes-მა. და ამიტომაც მიყვარს ბიზნესმენია და ამიტომაც ვთვლი, რომ ღირს ამ საქმის კეთება, რასაც ვაკეთებთ, რომ მოგითხროთ და მოგწამოთ აი ესეთი წარმატებული მაგალითები ზაფხულის აი ამ გაუსაძლის სიცხეების გადამკიდე თუ რა ვიცი წელიწადის ნებისმიერ დროს. ამას ჯიუტად გავაგრძელებთ, რადგან როგორც არასდროს გითხარით ვარ ამაყი დავითით, ვარ ამაყი Forbes-ის მორიგი ინტერვიუთი და რესპონდენტით პირველ რიგში დავით ხატიძეთი, რომელმაც წარმატებას ვიცე-პრეზიდენტის პოზიციაზე მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტრადიციების და გავლენის მქონე Bank of America-ში მიაღწია. ფიზიკოსმა თესეუს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფაკულტეტის კურსდამთავრებულმა ფიზიკის ფაკულტეტის. მიაწექით და არ გაჩერდით. Მიაწექით ინგლისურს და საერთოდ არასდროს შეაჩეროთ ფრენა.